ისეთი ცხოვრების რიტმით გვიწევს ცხოვრება, რომ ყველა სადღაც გავრბივართ, სულ გავრბივართ. ხო და მეც ვფიქრობდი, რა შეიძლება იყოს ისეთი, რაც ამ სირბილში შეიძლება მოვამზადოთ, თან გემრიელი იყოს, თან ნოყიერი იყოს და თან ძალიან მარტივი. ხო და ეს სენდვიჩი, რომელსაც ახლა გიმზადებთ, ზუსტად ასეთია. თან გამოადგება აბსოლუტურად ყველას, ვინც მიდის სამსახურში, სკოლაში, ბაღში, ან არსად არ მიდის, უბრალოდ ეზარება, რომ რამე უფრო რთული მოამზადოს. როგორც ნახეთ, ამ სენდვიჩის მოსამზადებლად უბრალოდ გავთქვიფე ორი ცალი კვერცხი და მოვაყარე მარილი გემოვნებით. გათქვეფილი კვერცხის მასა მოვასხი ტაფაზე და სწორედ აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი. ტაფაზე დასხმულ კვერცხის მასაში უნდა ამოაწოთ სენდვიჩის პურები და დააწყოთ მეორე მხრიდან. ეს იმისთვის არის საჭირო, რომ გადმობრუნების შემდეგ კარგად დაიბრაწოს. რაც შეეხება შიგ თავს, შეგიძლიათ მოათავსოთ ნებისმიერი თქვენთვის სასურველი პროდუქტი. მზადდება 5 წუთში, არის ძალიან გემრიელი და ძალიან ნოყიერი. დროებით!